ახალი შესაძლებლობები ფერმერებისა და სოფლის მეურნეობის პროდუქტების მწარმოებელთათვის. დიალოგი ექსპერტებთან, მეწარმეებთან, ხელისუფლებასთან. რა სტანდარტებია ევროპულ ბაზარზე და როგორ გავხადოთ ქართული პროდუქტი კონკურენტუნარიანი. ვიმსჯელოთ ერთად რადიო ათინათის გადაცემაში ევროპერსპექტივა. ყოველთვის ბოლო ხუთშაბათს 16 საათსა და 16 წუთზე. მოგესალმებით რადიო ათინათის პირდაპირ ეთერში თქვენ უსმენთ გადაცემა ევროპერსპექტივას, მე გადაცემის წამყვანი სალომე ფაცაცია ვარ. გადაცემა ევროპერსპექტივა. გადაცემა მომზადებულია პროექტის სურსათისა და სოფლის მეურნეობის დარგში მცირე და საშუალო ბიზნესის საწარმოების მხარდამჭერი ინიციატივის ფარგლებში, რომელსაც ახორციელებს ორგანიზაციათა კოალიცია, საქართველოს ფერმერთა ასოციაცია, ეკონომიკის საერთაშორისო სკოლა, სამოქალაქო განვითარების სააგენტო, ექსპორტის განვითარების ასოციაცია და რადიო ათინათი. პროექტი დაფინანსებულია ევროკავშირის მიერ. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები კი არიან ხილკენკროვანი, კულტურების განვითარების ასოციაციის თანადამფუძნებელი და ფერმერი გიორგი, ნარმანია და ექსპერტი მიქენაია. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დღეს ვისაუბრებთ სწორედ ხილკენკროვან კულტურებზე და უფრო კონკრეტულად ყურადღებას გავამახვილებთ მარწყვზე. პირველ რიგში, ქალბატონო ეკა, მოდით დავიწყოთ ასოციაციის საქმიანობით. მოგვიყევით, რამდენ ფერმერს აერთიანებს ასოციაცია და რა პროგრამებს ახორციელებთ? მოგესალმებით, მივესალმები რადიო მსმენებს, მადლობა მოწვევისთვის. ასოციაცია 2012 წელს დაფუძნდა, ეს იყო USAID ნეოს პროექტის ფარგლებში. სამეგრელში იმ პერიოდში გაშენდა 10 სადემონსტრაციო ნაკვეთი, მარწყვის ნაკვეთი. საკმაოდ მსხვილი, ლამაზი და ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი მარწყვი არ მიიღო ადგილობრივმა ბაზარმა, ჩათვალა, რომ გენმოდიფიცირებული მარწყვი იყო შემოტანილი უცხოეთიდან. ამიტომ დაგვჭირდა ფიქრი, რაღაც გაგვეკეთებინა, რაღაც სერიოზული მარკეტინგული სვლა, რომ გეჩვენებინა ბაზრისთვის, რომ ეს იყო ადგილზე მოწეული და არ იყო გენმოდიფიცირებული ნერგიდან გამოყვანილი ნაყოფი. ამიტომ ჩავატარეთ 2012 წელს მარწყვის ფესტივალი, ამაშიც დაგვეხმარა USAID და მათი დაფინანსებით და დახმარებით ჩატარდა მარწყვის ფესტივალი. ეს იყო სამეგრელოში კი არა და საქართველოში პირველი მარწყვის ფესტივალი, რომელსაც სერიოზული გამოხმაურება მოყვა და მას შემდეგ მოვდივართ დღემდე ძალიან წარმატებულად. დღეს ასოციაცია აერთიანებს 57 ფერმერს, როგორც მარწყვის, ასევე მაყვალის, ჟოლო და მოცვის კულტურებში. ძირითადად არ არის ეს მხოლოდ სამეგრელოს მასშტაბით, ეს მოიცავს მთლიანად საქართველოს. ჩვენ ვეხმარებით ფერმერებს, როგორც ენერგების სერტიფიცირებული სანერგე მეურნეობები და ენერგების შესყიდვას, ასევე ასოციაცია ახდენს ენერგების იმპორტს ამ კულტურებში, ვუტარებთ მათ კონსულტაციებს, ნიადაგის კვლევებს ვატარებთ, ამაშიც დაგვეხმარა USAID და გვიყიდა ლაბორატორია, ეს არის მობილური ლაბორატორია, რომ ადგილზე ვახდენთ ნიადაგის მცენარეების ფოთლის ანალიზებს. ასევე ვატარებთ ტრენინგებს, საინფორმაციო შეხვედრებს ფერმერებთან, ესე როგორც დამწყებ ფერმერებთან, ასევე უკვე მოქმედ ფერმერებთან. კი ბატონო, აი სუსტად ამაზე მინდა დამეკითხა, რამდენად ვთქვათ იციან ფერმერებმა, როგორია მათი ვთქვათ ცნობიერების დონე ამ შემთხვევაში, თუ ეს ტრენინგების ძალიან ეხმარება სავარაუდოდ მათ, აი მიმართულებით რა მდგომარეობა გვაქვს? 7 წლის წინანდელთან შედარებით დღეს ვიტყვი უფრო ხმამაღლა და თამამად, რომ ფერმერების ცნობიერება უფრო ამაღლებულია, თუ 7 წლის წინ ფერმერი მაინც ამბობდა, აი დებურჯიშებზე იყო უფრო, ამახვილებდა ყურადღებას. დღეს მათი ჩანაცვლება ხდება უფრო ახალი ჯიშებით, კომერციულად უფრო მაღალი ტექნოლოგიებითაც ვახდენთ გაშენებას, ასე რომ უფრო მაშინ, თუ ფერმერები ფიქრობდნენ, რომ мама პაპას ასე მოყავდა და დღესაც და ასე მოიყვანეს, დღეს უფრო შეცვლილია ეს ტენდენცია უკეთესობის და განსხვავებული თანამედროვე ტექნოლოგიებით. კი ბატონო, ამაზე ოდნავ მოგვიანებით კითხავთ. გიორგი მიქენაია, ნარმანიას ბოდიში მინდა უკითხო, როდის დაიწყეთ მარწყვის გაშენება და ეხლა კახეთში გაქვთ როგორც ვიცი რა ფართობზე და ვთქვათ როგორ უვლით? მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა სიხდით მოწვევისთვის, მოგესალმებით თქვენს მსმენელსაც. ჩვენ დავიწყეთ აღნიშნული საქმიანობა 2012 წელს, სურვილი მქონდა ჩვენს რეგიონში, რა თქმა უნდა, ეს პირველი ვერცხალივით იყო ეს პროექტი,
სურვილი კი მქონდა, მაგრამ არანაირი გამოცდილება თითქმის ცოდნაც არ იყო და ამ დროს გამოცხადდა ეს პროექტი, რომელიც ძალიან დაგვეხმარა მერე ჩვენი მიზნის განხორციელებაში. რა თქმა უნდა, ცოდნის გაღრმავებაში ჩამოდიოდნენ ტრენერები, რომლებიც სხვა ტრენინგებდნენ თანამედროვე ტექნოლოგიები, რომელიც ჩვენთვის ახალი იყო და არ ვიცოდით. აი, რა თანამედროვე ტექნოლოგიებია ჩვენთვის? ჯერ საერთოდ ეს მარწყვის კულტურა ხო ჩვენი რეგიონისთვის არ იყო მიღებული კულტურა და ამის გაშენება ბაზოკლებზე, მულჩირება, სარწყავი სისტემის მოწყობა, ეს ყველაფერი ჩვენთვის იყო რაღაც მაშინ იყო რაღაც ძალიან დიდი სიახლე იყო. რა თქმა უნდა, ჩვენი ძალები ძალიან გაგვიჭირდებოდა და ეს პროექტი შემდეგ წარმატებული რო გახდა, დიდწილად ნეოპროგრამის დამსახურება არის. ძალიან გავიღრმავეთ ცოდნა, მივიღეთ გამოცდილება და ახლა უკვე ჩვენით ვაგრძელებთ. სხვა ფერმერებსაც ვეხმარებით, უზიარებთ ჩვენ ცოდნა გამოცდილებას და ვცდილობთ, რომ უფრო გაფართოვდეს ეს საქმიანობა ჩვენს რეგიონში და მთლიანად საქართველოში. აი, ნიადაგზე მინდოდა მეკითხა, მარწყვის შემთხვევაში რამდენად ვთქვათ შესაბამისია სამეგრელოში ნიადაგი და ასე სხვა კენკროვანი კულტურების შემთხვევაში? თავიდან ცოტა სკეპტიკურად ვიყავით განწყობილი, იმიტომ რომ ზოგადად მიღებული აზრია, რომ სამეგრელოში არის მშავე ნიადაგები და მოიხსენებათ მარწყვს უნდა ნეიტრალური ნიადაგი, მაგრამ მოხდა ნიადაგის გასინჯვა და აღმოჩნდა, რომ ნიადაგიც არის მარწყვისათვის, ანუ მშავიანობა 6-დან 7-მდე ჭირდება მარწყს, რომელიც სამეგრელოში არის ასეთი მიწები და კლიმატური პირობები საკმაოდ მისაღები არის და გაამართლა რა საბოლოო ჯამში. თავიდან კი იყო რისკი, მაგრამ გავრისკეთ და კარგი შედეგი მივიღეთ. აი, 2012 წლიდან ხო ამდენი წლის განმავლობაში მისდევთ ამ საქმეებს? აი, შეგიძლიათ გითხრათ, როგორი იყო ნაბიჯები ვთქვათ თქვენი როგორც ფერმერის და აი რა სიახლე ეს შეხვდით, რა ვთქვათ გამოწვევებს შეხვდით ამ წლების განმავლობაში და როგორ აი ახლა რა ეტაპზე ხართ? იყო ყოველი ახალი სეზონი, ყოველი ახალი წელი ახალი რაღაც მეთოდოლოგიას ახალ რაღაცას სწავლობდით, ყოველ გამოცდილება წლებთან ერთად მატულობდა, რა თქმა უნდა. სხვადასხვა პრობლემები, სხვადასხვა ამ ტრენინგების მიუხედავად მაინც იყო ისეთი რაღაცები, რაც უკვე ჩვენი დაკვირვებით ჩვენ თვითონ შევმატეთ ჩვენს ცოდნას, გამოცდილებას. მერე უკვე მარწყვით დაწყებული უკვე სხვა კულტურებიც დავინტერესდით, სხვა კენკროვანი კულტურებით უკვე მაყალი და შოლოც გავაშენე და რა ვიცი, ფიქრობ ახლა ეს სამი კულტურა მაგ და უკვე გავაფართოვო. კი ბატონო, ამაზე ვისაუბრებთ მოგვიანებით. მე მაყურებელ მსმენელს უბრალოდ შევახსენებ, რომ თუ მათ აქვთ რამე კითხვა, შეუძლიათ დარეკონ ტელეფონის ნომერზე 571-07-9 და ჩვენი სტუმრები გასცემენ მათ კითხვებს პასუხს პირდაპირ ეთერში. გავატანა ეკა თქვენთან, მინდა გადმოვიდე შეკითხვით. მაინტერესებს კენკროვანი კულტურის მოთხოვნა როგორია ჩვენთან ბაზარზე? საქართველოს მიწის 40%, უფრო სწორედ 20% არ არის ათვისებული კენკროვანი კულტურებით. დღესდღეობით საქართველოში გაშენებული არის სადღაც 200-300,000 ჰექტარი კენკროვანი კულტურებით, მაგრამ ეს ბაზრის რაღაც გარკვეულ პროცენტსაც ვერ აკმაყოფილებს. განსაკუთრებით მცირე რაოდენობით არის მარწყვი გაშენებული, დღესდღეობით უფრო დიდ ფართობებზე გაშენებული იყო და მოცვი, იმიტომ რომ გატანის პოტენციალი მეტი აქვს ევროპის ბაზარზე. ასე თვლის ხალხი, აქვს კიდე მეორე უარყოფითი მხარე, რომ თვითონ ძალიან ძვირად ღირებული არის მისი გაშენება. მოცსაც და იგივე მარწყვეც მაყარით და შოლოცაც ცოტა ნებისმიერი. ამიტომ ფერმერებს ჩვენს გლეხებს ნაკლებად მიუწვდებათ ხელი ფინანსებზე, თუ არ ჩავთვლით იმ სახელმწიფო და საერთაშორისო დონეებს, რომლებიც ეხმარება ამ ბოლო წლებში ფერმერებს ამის გაშენებაში. აი, კონკრეტულად რა პროგრამებია შეგიძლიათ რა გითხრათ? ჩართულ მომავალს აქვს პროგრამები კენკროვანი კულტურების გაშენებისას, ახალი ქვეკომპონენტიც დაერთო წელს
არა შარშან წელს ახლა პროლაპოს დამთავრდა განაცხადების მიღება. რამდენადაც ვიცი, მაშინ მხოლოდ მთიანი რეგიონები არის გათვალისწინებული, არ შედის სამწუხაროდ ზუგდიდი, შედის სამეგრელოდან მარტვილის ჩხოროწყოს და წალენჯიხის რეგიონები, რომელიც არის 100%-იანი გრანტს მოიცავს, 0.15-დან 9 ჰექტარამდე ფართობს აფინანსებენ. ანუ სამეურნეობის ახალი პროგრამა, რომელიც აფინანსებს კენკროვან კულტურების გაშენებას, როგორც სანერგე მეურნეობას, ასევე ბაღებს. ესეც საკმაოდ სერიოზული პროგრამა არის, თანადაფინანსება არის 70-40 რამდენადაც მახსოვს გიორგი. ეს ითვალისწინებს მხოლოდ კენკროვანი კულტურების გაშენებას მთელი ღირებულებათა ჯაჭვით, ანუ გაშენებიდან სამაცივრე მეურნეობებით დამთავრებული. ვფიქრობ, რომ სამაცივრე მეურნეობა აუცილებელი არის ამ შემთხვევაში, როდესაც კენკრას ვაშენებთ, თუნდაც რამდენიმე იყოს რეგიონში. ხო, აი სამაცივრე ჩვეულების შესანახი მაცივრე. რომ შეიძლება მარაგი არსებობდეს, ხო? და მარაგებიც არსებობდეს და იმ პერიოდში გაყიდოს ფერმერმა ეს მოსავალი, როდესაც ფასი გაცილებით მაღალია. აი ფასი როგორია? ახლა თქვათ სეზონურად იცრება ალბათ საერთოდ ფასი და როგორ რამდენადზე შესაბამისია. ერთს რომ მარწყვის ფასი სეზონზეც და არა სეზონზეც მაღალია. მოცვის შემთხვევაში ხდება, ანუ ყველა კულტურა ჩვენ არ ვაკეთებთ ასე, მაგრამ თუ გატანაზე მივალთ, უნდა მოხდეს ნაყოფის დაკალიბრება და ფასიც არის მისი შესაბამისი, 5 ლარიდან 12 ლარამდე მერყეობს ფასი მოცვის შემთხვევაში. მაყვალიც 4 ლარიდან 7-8 ლარამდე არის, ჟოლოს ფასიც ასევე 5 ლარიდან 10 ლარამდე ასე არის, მარწყვის ფასი 3 ლარიდან მიდის სადღაც 20 ლარამდე. რამდე არა სეზონზე 20 ლარიც ერთ დღეს დღეობით 20 ლარიც არის ფასი. კი ბატონო. გიორგი, რეალიზებაზე რა ხან საუბრობთ და თვითონ ექსპორტზე რა ხან საუბრობთ, თქვენ შემთხვევაში როგორ არის, ანუ როგორ ახდენთ თქვენი პროდუქციის რეალიზება სად და თუ ფიქრობთ, ანუ ექსპორტზე მინდა გითხოთ, მაგრამ როგორც მეუბნებიან, მსმენელი ყოს ხაზზე და ჯერ მას მოვსმინოთ. მოგესალმებით, მადლობა რომ დაგვერეკეთ. გამარჯობათ, მოგესალმებით. იცით რა მაინტერესებს? მაქვს მცირე სათბური, სადაც მინდა მარწყვის სიტყვა მოშენება. პირველ რიგში რაც მაინტერესებს, ჩვენ პირობებში რომელი მარწყვის ჯიშია უფრო ადაპტირებული და მისაღები, რომ სათბურის პირობებში მოვიყვანოთ და მეორე რა მეთოდით, ანუ როგორც იქ არის დაკიდული სისტემა, რომელიც ანუ ღია გრუნზე არ არის, ისე თქვა სპეციალური რაღაც სათავსოებია, სადაც ხარში დაკიდებულად აწყობენ ამ მარცხს და არის ჩვეულებრივად მიწაზე დაუშვებენ და რომელი მეთოდი ჯობია და რომელი ჯიშია, ეს მაინტერესებს. ძალიან დიდი მადლობა კითხვისთვის, გესმოდათ. კითხვაზე რომელი პასუხს არ იცი. თავარი პასუხი იქნება, რომ ეს სახსრებზეა დამოკიდებული. ხო, პირველ რიგში სახსრებზეა. აუცილებელი არის ფერმერმა ჯერ იცოდეს და ის კარგად შეისწავლოს რა კულტურაც მოყავს ის. ჩვენ სპირობებში, სათბურის სპირობებში ზოგადად ყველგან რემოტანტული ჯიშები არის მისაღები. ჩვენთან მოყავთ რადგანაც მონდაშია სანანდრიასი, კი ბატონო, მიესალმები, მკვრივია, ლამაზია, ტრანსპორტირებას უძლებს, მაგრამ არანაკლები სხვა ჯიშებიც არის. სანანდრიასი არის ადაპტირებული. ხო, ადაპტირებული არის უფრო დასავლეთში, მითუმეტეს აღმოსავლეთში ვიტყოდი ალბიონსაც დავამატებდი. რა შეეხება სათბურს, ჩვენთან არის ტენიანობა ძალიან მაღალი. ამიტომ სათბური თუ არ არის კარგად გამართული, არ ნიავდება, არ გრილდება სათბური, ცოტა ტენიანობასთან პრობლემა გვექნება და გვექნება პრობლემას ნაყოფის სიდამპლის და ნაცრის ასევე ზაფხულის პირობებში. მე ფერმერებს ვურჩევდი, რომ სათბურს თუ არ ათბობს ზამთარში, მარწყვის გაშენება საერთოდ არ ღირს. ჯობია გააშენონ ღია გრუნზე. თუ სათბურს ვათბობთ ამ შემთხვევაში, წელიწადში ერთხელ უნდა განვაახლოთ, ანუ გავაშენებთ გვიან ზაფხულში, აგვისტოს ბოლოს, სექტემბრის დასაწყისში, მოვიყვანთ მოსავალს ივნისი, ივლისის თვემდე, მერე გავაჩერებთ ზაფხულში სათბურს და დავრგავთ ისევ ახალ. ამ შემთხვევაში თავიდან ავიცილებთ იმ პესტიციდების გამოყენების მაღალ ალბათობას, რაც ჭირდება სათბურში მარწყვს. აი მაგაზე
კითხოთ მოგვიანებით. კიდევ იყო რაღაც შეკითხვა. ანუ რომელი ჯობია? რომელი ჯობია? მე ჯობია. რა შეეხება დაკიდული არის სპეციალური პოლიმერული კონტეინერები, რაც არის კლასიკური, რაშიც ირკვევა მარწყვი, მაგრამ ჩვენ ფერმერები რატომღაც ხმარობენ, რატომღაც არა, ხელმისაწვდომია უფრო და ამიტომ ხმარობენ სამშენებლო მილებს, რაშიც რგავენ მარწყვს. არც უნდგავს არ არის გამართლებული, მაგრამ წელიწადში ერთხელ როდესაც გამოვცვლით ნერხს, ამ შემთხვევაში მისაღებია ისიც. რასაც გვპატიობს ნიადაგი, რომ მიწაზე გავაშენოთ, იმას არასოდეს არ გვაპატიებს იგივე ქოქოსის კომპოსტი, რომელსაც ჩავყრით ამ კონტეინერში, შეგვიძლია იქაც ნიადაგი გამოვიყენოთ. უბრალოდ უფრო ტევადი არის, როდესაც რამდენიმე სართულად ვაშენებთ, მაგრამ გასათვალისწინებელია ისიც, რომ როდესაც რამდენიმე სართულად და სტელაჟებად ვაშენებთ, აუცილებელია ქონდეს განათების სისტემა, რომ როგორც ვეგეტაციის, ასევე დღის ნათურები, რომ მოხდეს განათება, მიწოდება, თორე ეს აიწოწება ფოთლები და ნაყოფს ვერ მივიღებთ განათების გარეშე. ანუ მთელი რიგი ის დასაცავი არის პროცედურები ამ შემთხვევაში. დავამატებდი კონკრეტული ფერმერისთვის რჩევას, რომ ჯობია თუ ის ახსრები არ აქვს, რომ ექსპერტის მოიწვიოს და ეს ყველაფერი დეტალურად გაითვალისწინოს, მაგ შემთხვევაში, როგორც დამწყებისთვის, როგორც თვითონ აღნიშნა, რომ არაა გამოცდილება, დაიწყოს პირდაპირ მიწაში დარგვით, რაც უფრო ნაკლები ხარჯი იქნება, თანდათანობით გამოცდილებას მიიღებს და მერე უკვე სადოს გამოჯობისება. დიდი მადლობა, მგონი ამომწორავი პასუხი გაეცით ჩვენს მსმენელს. ახლა რეკლამის დრო, რადიო თინეთის ეთერში და რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. გადაცემა მომზადებულია პროექტის სურსათისა და სოფლის მეურნეობის დარგში მცირე და საშუალო საწარმოების მხარდამჭერი ინიციატივა ფარგლებში. დაბრუნდით რადიო ათინეთის პირდაპირ ეთერში, თქვენ უსმენთ გადაცემა ევროპერსპექტივას, ვსაუბრობთ კენკროვან კულტურებზე და მარწყვზე, მათ შორის მომხმარებლებს განსაკუთრებულ ყურადღებას, რადგან სწორედ ფერმერი გიორგი ნარმანია ყავს სტუმრად, რომელსაც აქვს მოშენებული მარწყვი და ასევე მიქენაია, ხილკენკროვანი კულტურების განვითარების ასოციაციის ექსპერტი. გიორგი, სანამ სმენელი დარეკაო და სანამ რეკლამაზე გავიდოდით, მე გკითხეთ პროდუქციის რეალიზებასთან დაკავშირებით. აი ამ კითხვაზე რო გვიპასუხოთ, სად ახდენთ პროდუქციის რეალიზებას და თუ ფიქრობთ გაფართოებაზე? ხო, ანუ ექსპორტოზე, ევროპის ბაზარზე და ასე შემდეგ. ანუ ძირითადად ახლა მე ის რაოდენობა მაქვს, რომ ადგილობრივ ბაზარს აკმა ყოფილებს და როგორც ეკამ თავიდანვე აღნიშნა, ეს არის მალფუჭებადი პროდუქტი და თუნდაც საქართველოს მასშტაბით რომ მოხდეს ახლა ჩვენი მხრიდან რეალიზაცია, ამისათვის საჭირო არის აუცილებლად გადამამუშავებელი ხაზი, ან სამაციურე, ან პირდაპირ ხო გადამამუშავებელი და ამასთან წვდომა, ანუ თვითონ გაშენებას რო ძალიან დიდ სახსრებთან არის დაკავშირებული, მე ამ საწარმოს გაკეთებას, რა თქმა უნდა, და ჩვენ ფერმერებს არ მოუწდებათ ხარჯს შემთხვევაში არ მოუწდებათ ხელი და ამიტომ ჩვენ ვცდილობთ, რომ ის რაოდენობა გქონდეს, რომ არ გაგვიფუჭდეს და ადგილობრივი ბაზარი დააკმაყოფილოს. აი სად შეუძლიათ თქვათ, მოდით ვუთხრათ მსმენელს, თქვენი მე კონკრეტულად ძირითადად ზუგდიდის აგრარულ ბაზარში ხდება რეალიზება და არის მე საკონდიტროები, სადაც ხდება ჩაბარება. აჰა. ტი ბატონა. კარგით, მოდით მოვლაზეც ვისაუბროთ. აი მარწყვზე თქვენ გითხავთ და მე ხალბატონ ეკას ზოგადად კენკროვან კულტურებზე ვკითხავ. მარწ სეზონურად, აი ეტაპები რომ გითხრათ, როდის რა მოვლა მესაჭიროება? ანუ არის სხვადასხვა დაავადებები, რომელიც პერიოდი დაავადებების მიმართაც მდგრადი რამდენად არის ესეც კითხვა. სხვათა შორის ეს ჯიშები არის მდგრადი რეზისტენტული დაავადებების მიმართ. ძირითადად დაავადებების მხრივ პრობლემა ძალიან მიზერულია. უფრო პრევენციის მიზნით ხდება რამოდენიმეჯერ გაზაფხულზე, სანამ ყვავილობას დაიწყებს, შეცამლა, რომ შემდეგ დაავადების პრობლემა აღარ ქონდეს. მაგრამ თუ ხდება ესეთი შემთხვევებიც, რომ უკვე მოიარობის პერიოდში არის დაავადება, არ არის რთული, არის პრეპარატები, კონკრეტულად არ დავასახელებ რეკლამაში არ ჩამეთვალოს, რომელთაც ადვილად ხდება ამ დაავადების მკურნალობა. და აი მოვლის პროცედურებზე გარდა დაავადებზე შეწამლისა, აი როგორ ხდება მოვლის პროცედურა? ანუ გაშენების შემდეგ
ძირითადად ჭირდება საკვების მიწოდება, მორწყვა, დაკრეფა, გასხვა. Эй, ბატონო. სხვა კენკროვანი კულტურების შემთხვევაში გვითხარით აი დავატებებს და შეწამოაზე, ანუ როდის არის რეკომენდებული, რა სახის და ვიტყვი იმას, რომ კენკროვანი კულტურა იმით არის უპირატესი სხვა ხილისგან განსხვავებით, რომ ის ნაკლებად ავადდება დავატებებით. მიუხედავად მაღალი ტენიანობისა, ჩვენთან სამეგრელოშიც მაინც ნაკლებად ვცდილობთ ავარიდოთ თავი პესტიციდების გამოყენებას. ეხლა ძალიან დიდი აქცენტები კეთდება ბიომეურნეობებზე, ამიტომ ფერმერებს ვურჩევთ, რომ მოიყვანონ ბიოპროდუქცია. საკმაოდ ბევრი შხამქიმიკატი, პესტიციდი არის ბიო გამოსული ბაზარზე. ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა მოხდეს მისი შერჩევაც, აგრონომები ურჩევენ მათ გამოყენებას. იმ კლასიკური გაშენებული ბაღებისგან, რაც ადრე იყო, გადასვლა ცოტა სხვანაირი სქემით ხდება ბიომზე. ამიტომ აუცილებლად აგრონომმა უნდა მისცეს მათ რჩევები. ყველაზე ნაკლებად მაინც მოცვი ავადდება. უბრალოდ ერთს აღნიშნავ, რომ მოცვი არის მსხმოიარობაში, სრულ მსხმოიარობაში შედის გაშენებიდან მეხუთე, მეექვსე წელს. განსხვავებით ჟოლო და მარწყვისა. რომელიც უფრო ადრე იყო. მარწყვის გაშენებული შემოდგომაზე, გაზაფხულზე უკვე გვაძლევს ნაყოფს და შედის სრულ მსხმოიარობაში. ჟოლოც მეორე წელსო შედის, მაყვალიც მეორე, მესამე წელს შედის მსხმოიარობაში. ამიტომ ესე ხუმრობით ვიტყოდი, რომ ვისაც დღევანდელი კვერცხურჩენი ახალი დაიწყოს მარწყვი. დაიწყოს მარწყვი და შეგნება. და სასურჩენი. და ნერო მიამატოს მე ჟოლო და ბოლოს მაყვალი. მოცი. როგორც თქვენ შემთხვევაში. აზიური ფაროსანი ხომ არ უშლის? კენკროვანი ჩვენი მთავარი შეხება კენკროვანს ყავს თავისი ფაროსანი. თუმცა ნაკლებად შედის ნაყოფში, ნაყოფში შესვლის შემთხვევაში ის ძალიან უცვლის გემოს და უარგის ხდის. რაც შეეხება, ხო, ფაროსანას მაგვარი ძერია. რაც შეეხება აზიურ ფაროსანას, მარწყვის შემოდის იმ პერიოდში, როდესაც ფაროსანა არ არის გამოსული და არ არის კვების, ანუ ის არის კვებება ჯერჯერობით. აი იმ პერიოდში მარწყვი ამთავრებს თითქმის ხოიარობას. რაც შეეხება რემოტანტულ ჯიშებს მაინც მარწყვზე ნაკლებად, უფრო ჟოლოზე იყო წელს შემოდგომაზე, უფრო ჟოლოს შეესია. ის რაოდენობა არ არის დღეს როგორც იყო წინა წლებში. არ ვიცით რა იქნება წელს წინასწარ. ანუ მაინც უშლის და რა თქმა უნდა უშლის, მაგრამ არ უშლის მოცვს, არ უშლის მაყვალს, უფრო უშლის რემოტანტულ ჟოლოს. და როგორ უნდა თქვენ თუ ქონდათ ეს პრობლემა და როგორ ვთქვათ? ის ფოთაშორის კი წელს გამიფუჭა. ზოდით. წელს კი შარშან გამიფუჭა კი. ფაროსანი, ამიტომ რომ არ მოველოდი და აი ხილი სეზონი რო დამთავრდა, გაზაფხული ჯიშებისთვის არ არის პრობლემა, მაგრამ რემონტატული ჯიშებისთვის, რომელიც შემოდგომაში ცისნება მოსალავალს, თავიდანო არ მაწუხებდა, ვიფიქრე რომ ბოლომდე აღარ შემაწუხებდა და მე უცებ მოულოდნელად მოხდა რომ გამიფუჭა ერთი მოსავალი და ახლა უკვე გამოსილება მივიღე და წელს არ დაუშვებ. ანუ შეწამოვთ თავს და კი, რა თქმა უნდა, შეწამოვთ, კი. აი იმ წერთან დაკავშირებით, რომელიც თავის ფაროსან ნაყავს ახსენეთ, როგორ ამეთ წინააღმდეგ როგორ უნდა მოიცეს პერმერი? იშვიათად არის, არ ჩდება მაინც და მაინც. არის სპეციალური და მავნებლების საწინააღმდეგო პრეპარატები, როგორც ქიმიური, ასევე ბიოლოგიური. ირგვება აგრეთვე მცენარეები რიგებს შორის, რომელიც სუნზეც არ მიდის, იგივე კალენდულა, არ არის აფრანა, მაგრამ ჩვენ რასაც ვეძახით მიხაკებით ყვავილი, რომელიც არის, რომელსაც აგმზე აფრისუნი, რომელიც მისი სუნი განიზიდავს ამ მავნებლებს. გასაგებია. ქავატანო ეკა, ვისაუბრეთ იმაზე, რომ ფერმერებს ფინანსური რესურსი არ ყოფნით, ასე თუ ისე, რომ აი ვთქვა იგივე სამაცირო მეურნეობები ფაქტობრივად არ არსებობს ხო ჩვენთან რეგიონში კენკროვანი კულტურების ისტორია. კი, არის, როგორ არ არის სამაცირო მეურნეობა აქვს ზედა ეწერში.
იგივე ჩერის საშრობი. ხო, მაგრამ საკმარისი რაოდენობით ყველა შოკონი გარყინვაც არის, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ინგირშით ნერგეტასაც არის. ანუ ყველა ფერმერს რომ კონდეს ამის საშუალება. აუცილებელი არ არის, მცირე მიწიან ფერმერს კონდეს სამაცივრე მეურნეობა, მაგრამ დისტრიბუცია, სადისტრიბუციო ქსელი უნდა შეიქმნეს, ან ასოციაციებმა უნდა უზრუნველყონ. ხო, აი ამას გაერთიანებებს, ხო, ფერმერთა გაერთიანებას მაინც კონდეს. კონსოლიდაცია უნდა მოხდეს ამ ფერმერებისა და გაერთიანებით სადისტრიბუციო ქსელმა უნდა იმუშაოს იმისთვის, რომ ამ ფერმერებისგან შეკრიბოს ეს მარწყვი და მოხდეს ასე. თუმცა ფერმერების მენტალიტეტი ცოტა რაღაცა ისეთია, რომ თუ ვიღაცამ დღეს შესთავაზა რაღაცა 20 თეთრით უფრო მეტი თანხა, შენ შეუძლია არ მოგცეს ნაყოფი, მაგრამ როცა მას არ აყავს კლიენტი, ასე ვთქვათ, იმ დღეს გირეკავს და გეუბნება, რომ დღეს მარწყვი მინდა რომ წაიღო ჩემგან. აი ეს მენტალიტეტი უნდა შეიცვალოს. ანუ ხელშეკრულებას, როდესაც გიდებს დისტრიბუტორი, შენ აუცილებლად ყველა ნაყოფი უნდა მიეწოდო მას. გასაგებია. და როგორ უყურებთ მარწყვის და საერთოდ ჩვენთან ასე ვთქვათ მოყვანილი კენკროვანი კულტურის მომავალს, ვთქვათ ექსპორტზე, ევროპის ბაზარზე, რამდენად შეიძლება რომ იყოს კონკურენტუნარიანი და კიდევ ერთხელ, აი რამდენად მნიშვნელოვანია და როგორი უნდა იყოს ამისთვის მაგალითად სახელმწიფოს ჩართულობა. სახელმწიფო ფერმერს, ანუ ამ თანამშრომლობა როგორიც მაღალია ამ დარგში. ვიცით, არაერთხელ მისაუბრია თქვენთანაც ეთერში, რომ მთელი ბაზრების 40% არ არის ათვისებული კენკროვანი კულტურებით. ანუ ჩვენ რამდენიც არ უნდა გავაშენოთ კენკროვანი კულტურა, მაინც ვერ დავაკმაყოფილებთ ბაზარს. ევროპის ბაზარზე ძირითადად მარწყვი შემოდის ესპანეთიდან, პოლონეთიდან და ძირითადი მომწოდებელი არის, მაგრამ ივნისი, მაისი, ბოლო ივნისის თვეში მარაგები მათაც ამოწურული აქვს. ჩვენთან მარწყვი არა, იგივე მოცვი და კენკროვანი შემოდის უბრალოდ ამ პერიოდში. ანუ ჩვენ ნიშა შეგვიძლია დავიკავოთ ევროპის ბაზრის თავისუფლად აი ამ პერიოდისთვის, როდესაც ევროპაში კენკროვანი კულტურების დეფიციტია. დიახ, დეფიციტია, მაგრამ ამისთვის საჭირო არის ძალიან ბევრი შრომა, დიდი ფინანსების ჩადება, იმიტომ რომ უნდა შევქმნათ მარაგები, რომელიც ჩვენ არ აქვს არანაირად. ჩვენი ბაზრები რაღაცა სულ ცოტა 20%-ით არ არის კონკრეტ ათვისებული. ამიტომ ჩვენ ჯერ მეტი მუშაობა და მეტი ვთქვათ მეტი ბაღების გაშენება. კი ბატონო, და ფერმერების მეტი მობილიზება. მარტო ასე პირდაპირ სახელმწიფოს ძალიან ჩართულობას არ ვარგა, იმიტომ რომ შეიძლება ამან დააზიანოს ფერმერებს. ამიტომ ეს აქტიურ კომუნიკაციაში იმ ფერმერებთან, ვინც ჩართული ვართ ამ დარგში, კომუნიკაციის პირობებში უნდა მოხდეს, რომ სხვებმაც არის არა, ანუ ახლა არის კონკურენციას გულისხმობ, იმიტომ რომ ახლა სახელმწიფო საქმე პროგრამა, სადაც 100%-ით ფინანსდება გარკვეული ბაღების გაშენება. და მე როცა ჩემი სახსრებით ვახდენა მის გაშენებას და ვიღაცა 100% დაუფინანსეს, მე უკვე პროდუქციაში უნდა ჩავდო ამ გაშენებული ბაღის გაშენებისას გაწეული ხარჯები და რა თქმა უნდა იაფად ვერ გავყიდი მე პროდუქცია და იმას საშუალება ექნება რომ იაფად გაყიდოს, ამიტომ არათანაბარ პირობებში რო არ აღმოჩნდეს კონკურენცია და დისტრიბუცია, დისტრიბუტორი ერთფას თავაზობს ყველას, ეს არის საშუალო ფასი. გასაგებია, მაგრამ შეიძლება ფასი მისაღები იყოს იმ ფერმერისთვის, რომელიც დააფინანსებს და ჩემთვის არ იყოს მისაღები, იმიტომ რომ მე იქ პლანტაციის ამორტიზებაც უნდა გავითვალისწინო. გასაგებია. ბოლო კითხვას დაგესვამთ, უკვე დასასრულისკენ მივდივართ, რას ურჩევთ დამწყე ფერმერებს და თქვენს ასოციაციაში როგორ მოგაქნოთ, როგორ მოვიდნენ ესე ვთქვათ და რას შესთავაზ, რა რეკომენდაციებს მისცემთ თქვენ ძალიან მოკლედ, აი ორ-ორი სიტყვით ზუსტად თუ გვეტყვით და დაამშვიდობებით მაყურებელს. ეგა დაგითვალოთ როგორც მომდასაც. ჩვენ მუდმივად ვემსახურებით ფერმერებს, როგორც სატელეფონო ზარავს პასუხობთ, ასევე შეუძლიათ მოგმართონ როგორც აგროსახლში, ასევე ჯავახიშვილის 6 ნომერში. ტელეფონის ნომრებსაც დავტოვებ, შეგიძლიათ გვითხარით 599-333-688 571-888-77. კი ბატონო. არა, უკაცრავ 777-788. კი ბატონო. კარგით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და საინტერესო რჩევებისთვის. საინტერესო სამწუხაროდ არასდროს მაყოფნის კი ბატონო, უფრო მეტის გავრცობა შეიძლება.
მაგრამ კიდევ გვექნება ალბათ ამის საშუალება. დიდი მადლობა ფერმერი გიორგი ნარმანია, ასევე ხილკენკროვანი კულტურების განვითარების ასოციაციის თანადამფუძნებელი და ასევე ამავე ასოციაციის ექსპერტი ეკა მიქენაია იყვნენ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები. თქვენ კი უსმენდით რადიო ათინათის ეთერში გადაცემას, რომელიც გადაცემა ევროპერსპექტივას, რომელიც მომზადებულია პროექტის სურსათისა და სოფლის მეურნეობის დარგში მცირე და საშუალო ბიზნესის საწარმოების მხარდამჭერი ინიციატივის ფარგლებში, რომელსაც ახორციელებს ორგანიზაციათა კოალიცია, საქართველოს ფერმერთა ასოციაცია, ეკონომიკის საერთაშორისო სკოლა, სამოქალაქო განვითარების აგენტო, ექსპორტის განვითარების ასოციაცია და რადიო ათინათი. პროექტი დაფინანსებულია ევროკავშირის მიერ. მესალმე ფაცაცია ვარ, მომავალ შეხვედრამდე. ახალი შესაძლებლობები ფერმერებისა და სოფლის მეურნეობის პროდუქტების მწარმოებელთათვის. დიალოგი ექსპერტებთან, მეწარმეებთან, ხელისუფლებასთან. რა სტანდარტებია ევროპულ ბაზარზე და როგორ გავხადოთ ქართული პროდუქტი კონკურენტუნარიანი? ვიმსჯელოთ ერთად რადიო ათინათის გადაცემაში ევროპერსპექტივა. ყოველთვის ბოლო ხუთშაბათს 16:00-დან 16:00-ზე.